Ფინანსთა მინისტრის მოადგილეს ერიხსენებს ერთ-ერთ მიზეზს, რაც ბოლო პერიოდში მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკის გამო შესაძლოა ლარის გაუფასურების ერთ-ერთი მიზეზი ყოფილიყო. ამის შესახებ გიორგი კაკაურიძემ დღეს ფრაქცია ევროპულ საქართველოსთან შეხვედრაზე განაცხადა, სადაც განხილვის მთავარი საგანი 2020 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტი იყო. კომიტეტზე საბანკო რეგულაციები, შედეგებზე, სახელმწიფო საწარმოების ეფექტიანობაზე და სხვა აქტუალურ თემებზე დაისვა კითხვები. საუბარს დავიჯალა ყონეგანოს განაგზობს დავით საღამომშვიდობის. საღამომშვიდობისა ევროპულ საქართველოსთან ბიუჯეტის განხილვამ რამდენიმე საკითხზე დებატები გამოიწვია, ერთ-ერთი იყო ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი. ფინანსთა მინისტრის მოადგილე გიორგი კაკაურიძე მიიჩნევს, რომ 2020 წელს დაგეგმილი 5%-იანი ეკონომიკური ზრდა ამბიციურია, მაგრამ მისაღწევი. ამის შესახებ მან ზურაბ ჭიაბერაშვილის კითხვაზე საპასუხოდ განაცხადა: ეს ციფრი მინისტრის მოადგილის განმარტებით იმ გამოწვევებს ითვალისწინებს, რაც დღეს ქვეყანას აქვს, რაც შეეხება მიმდინარე წელს. ჭიაბერაშვილი ეკონომიკის ზრდის ტემპებზე საბანკო რეგულაციების გავლენის დაინტერესდა. ეროვნული ბანკის რეგულაციები როგორ მოქმედებს ეკონომიკურ ზრდას? მაგალითისთვის, ჩვენ ვნახეთ, რომ სამშენებლო სექტორში პრაქტიკულად სერიოზული ვარდნა არის უცხოური ინვესტიციების იმ რეგულაციების გამო, რომელიც ეროვნულმა ბანკმა შემოიღო. სამშენებლო სექტორში კლება დაიწყო უსწორო მახსოვს 2017 წლის ბოლო პერიოდიდან და დაახლოებით 16 თვის განმავლობაში იყო, შეიძლება რომელიღაც თვეში იყო 50, თუმცა ჯამში იყო სამშენებლო სექტორში კლება და ეს იყო გაცილებით ადრე, ვიდრე ეროვნული ბანკის რეგულაციები იქნებოდა. დღეს, რა თქმა უნდა, ეროვნული ბანკის რეგულაციებს გარკვეული გავლენა უნდა ქონდეს, თუმცა დღეს ეროვნული ბანკი იპოთეკურ სესხებთან მიმართებაში მნიშვნელოვნად შერბილებული აქვს პოზიციას და რეგულაციას. ევროპულ საქართველოს უყურადღებოდა არც ლარის გაუფასურება დარჩა. გიგა ბოკერიამ ფინანსთა მინისტრის მოადგილეს კითხა ეროვნული ვალუტის გაუფასურებაზე. მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკიდან რომელიმე გადაწყვეტილებამ გავლენა ხომ არ იქონია? ხო არა აღმოაჩინეთ რამე მიზეზი ხელისუფლების მოქმედებებში, პოლიტიკურ გადაწყვეტილებებში, გადასახადების ზრდაში და ამ შემდეგ, რომელიც შეიძლება ნაწილობრივ მაინც მიზეზი იყოს ლარის კურსის მერყეობის. მთავრობის მიერ მიღებული გადაწყვეტილებებს, რაც თუნდაც ბოლო 2 წლის განმავლობაში მთავრობის მიერ მიღებული გადაწყვეტილებებია, არ აქონია გავლენა იმ კურსის ფორმირებაზე, რაც დღეს არც ერთ კურსს ხო არა. ბოლო 2 წელს გავუსვით ხაზი რა. იქამდე 2 წელს კონკრეტულად ვისაუბროთ. იქამდე? რა, რა იყო ხო რა. აი, უფრო მადიდეთეს არ 2000. ნუ რა, რა პოლიტიკური უფრო ლოგიკური არა? რაც გამახსენდა, რაც გადაწყვეტილებები იქნა მიღებული, ამ გადაწყვეტილებებს გავლენა ანუ ამაში ფორმულებაზე, რაც დღეს გვაქვს, არ ხონია. ასევე გიგა ბოკერიამ ხელისუფლებას ის ტვირთი შეახსენა, რაც ბიზნეს საპენსიო რეფორმამ სავალდებულო შენატანების სახით მოუტანა. თემაზე რამდენიმე წუთიანი კამათის შემდეგ მხარეები მაინც ვერ შეთანხმდნენ, ეს გადასახადია თუ ქვეყნის ეკონომიკაში ინვესტიციების წყარო. ფორმალურად 0.2%-ით ცირდება საგასაო ტვირთი, ხო? თუ არ ვწდები, თქვენ ფინანსთა სამინისტროს მოაცემს ვეყრდნობთ. მაგრამ მე ერთი კითხვა მაქვს. იქნებ თქვენ ერთხელაც აგვიხსნათ. ამ ტვირთში საპენსიო ეგრეთ წოდებული თქვენი რეფორმის შედეგად წარმოქმნილ გადასახადს ბიზნესისთვის რატო არ ითვლით? ბიზნესი იხდის კომუნალურ გადასახადზე, მაგრამ ეს არ არის საგადასახადო ტვირთი. არ, კომუნალურ გადასახადზე იხდი იმის და მიხედვით, რამდენს მოიხმარ. მთელ სოფლიოში, მათ შორის დიდარ ქვეყნებში, ამ ტიპის რეგულაციებმა უმუშევრობა გაზარდა. და საქართველოს გამონაკლისს როგორ იქნება? ბიზნეს აყავს ის ადამიანი, რომელიც მას სჭირდება. მიუხედავად იმისა, რომ რამდენ მას სჭირდება, ის ხელფასი გადაუხადოს. ოდი იმის მიხედვით, ხოდა მე ალბათობაზე ვლაპარაკობ. უფრო ზვირი თუ უჯდება, ხო ნაკლები შანსია რომ აიყვანოს. რატომ ამასაა ორჯერ? რატომ გიგა ის რომ გვაფასებ თქვენ პოლიტიკურ სიჯიუტეს? ფრაქციის ხდომაზე კიდევ ერთი მწვავე საკითხი სახელმწიფო საწარმოების მართვა და მათი შედეგები იყო. ამხრივ ეფექტიანობის დაბალი მაჩვენებელი, რომ გამოწვევად რჩება, ამას ეკონომიკის სამინისტროც აღიარებს. დღეს კი დეპუტატმა ოთო კახიძემ 2012 წელი გაიხსენა, როცა ეს საწარმოები ჯამურად მოგებას წერდნენ და დაინტერესდა, რა შეიცვალა მას შემდეგ ისეთი, რომ მათი ფინანსური მაჩვენებლები გაუარეს და გიორგი კაკაურიძემ ძირითად მიზეზად სამი უწყების საქმიანობა დაასახელა. 150 მილიონ ლარიანი მოგებიდან 563 მილიონ ლარიან წაგებაზე როგორ გავედით? რეალურად მად არის სამი ძირითადი საწარმო, რომელსაც ზარალი აქვს: კინიგზა ელექტროსისტემა და მარაბდა ყაზახის კინიგზა. ეს სამი საწარმოა, რომელიც ძირითადად წაგება აქვს დაწერილი. პირველი მარაბდა ყაზახის კინიგზა მოგეხსენებათ, რომ არ ფუნქციონირებს და ის განხორციელებული ინვესტიცია არის ძალიან საჭირო. შემოსავალი არ არის, ამიტომ მაგ ახსნა მარტივია. ელექტროსისტემაში მოხდა ჩამოწერა იმ აქტივების, რომელიც ანუ 500 კილოვატიანი ხაზი გაკეთდა და მათ შორის იყო თურქეთზე გამავალი და მათ შორის იყო
ქვესადგურიდან გამანაწილებელი ერთ-ერთი მსხვილი საინვესტიციო ღირებულების მქონე პროექტი, რაც განხორციელდა ამის ფარგლებში. იგივე მოხდა რკინიგზის შემთხვევაში, რკინიგზის სახელმწიფო რკინიგზის შემთხვევაში, აქ იყო თბილისის შემოვლითის თბილისის შემოვლითი რკინიგზის უბრალოდ პროექტი, მისი მთლიანი ღირებულება, ვინაიდან რკინიგზა ამას ვერ იყენებს კომერციული ბიზნესისთვის, აისახა როგორც ერთი წლის ხარჯი და აისახა ერთმანეთთან ზარალში. დღეს მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტი ფრაქცია ნაციონალურ მოძრაობას უნდა განიხილა, თუმცა სხდომა გადაიდო დოკუმენტზე, დეპუტატები უკვე ხვალ სხვა კომიტეტებზე იმსჯელებენ. ბექა. მადლობა, ეს იყო დათო ჯალაღონია.